მოგესალმებით მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, ტრადიციულად ჩვენ ხვდებით ერთმანეთს ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო ასეთ თემაზე. ტაროს გაშლა ერთად ყოფნის პერსპექტივაზე. იქნებით ერთად. ნახოთ აბა, რა პასუხი აქვს თქვენთვის ტაროს, რა თქვენ ჯერ არიცით. არო გაიშლება სქემის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება აი ძალიან რეზონირდეს, ან ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია გავიგოთ დღეს ტაროდან. რა თქვენ არიცით? ან იცით და უბრალოდ თავს არ უმხელთ, ხმამაღლა არ ამბობთ, გეშინიათ რომ თქვათ ან გაიაზროთ. Ну, ესეც არის. თუმცა ვეცდები რომ ნეგატიური ინფორმაცია აგარიდოთ. ტაროს შეუძლია ეს. ტაროს გაშლა თემაზე, ერთად ყოფნის პერსპექტივაზე. ნახოთ. პირველი. ურთიერთობა ეხლა. როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას? რა არის ეს რა ურთიერთობა? ნახოთ. მეორე. ქალის გრძნობა მამაკაცის მიმართ. ესე იგი, ეს გაშლა არის ორივე სქესისთვის, როგორც ქალებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. ქალბატონის გრძნობა მამაკაცის მიმართ. მეორე. მამაკაცის გრძნობა ქალბატონის მიმართ. მესამე. მეოთხე. მისი ქვეცნობიერი. აი რას ფიქრობს, რა არის დალექილი მის ქვეცნობიერში? რასაც ვერ გზნობს, რაც ვერ გაუგია. აბა ნახოთ, რა ვერ გაუგია ამ ურთიერთობაში, რაც უნდა იცოდეს. შეიძლება ადამიანს იცით რა არის, აი რაღაც ვერ გზნობდეს იცით, ეს სიყვარულია თუ არ არის სიყვარული, გაურკვევლობაში იყოს. და ნახოთ, აი სწორედ აი ეს შეკითხვა არის ამაზე, მისი ქვეცნობიერი, რა არის დალექილი? რა უნდა უკარნახოს აი ამ ქვეცნობიერმა მას და რა არის ის? მეხუთე. მოულოდნელი სიტუაცია, ანუ გაუთვალისწინებელი სიტუაცია თქვენი საპირისპირო სქესის წარმომადგენელთან. და მეექვსე. მომავლის პროგნოზი, ურთიერთობაში რამის პერსპექტივა. ქენი ურთიერთობის პერსპექტივა, მომავლის პროგნოზი. აი ესეც. მეექვსე. პირველი. ურთიერთობა ეხლა. როგორ ხედავს? ურთიერთობა ეხლა. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. თუ თქვენ ქალბატონი ხართ ეხლა და ქალბატონი მისმენს, თქვენი შეყვარებული ფიქრობს თქვენზე და უბრალოდ გელოდებათ. ელოდება სიტუაციას. როდის იტყვით ან კის, ან როდის იმოქმედებთ ისე, როგორც მას სურს, როდის გადადგამთ ნაბიჯს, როდის მოიფიქრებთ რამეს, როდის დაყვებით მის ნებას. აი შეიძლება ეს სხვადასხვა მიმართულებით გავშიფროთ ეს არკანი. მოლოდინის რეჟიმშია. ეს როცა ქალისთვის ვაჟღერებ ამ ინფორმაციას. თუ თქვენ მამაკაცი ბრძანდებით, მაშინ ეს თქვენ ხართ. თქვენ ელოდებით თქვენ ჩაფიქრებული პიროვნებისგან რაღაც ნაბიჯებს, მის პასუხს, მის გრძნობებს, რომელიც არის თქვენთვის ცოტა არ იყოს იდუმალი დღეს. ვერ გაგიგიათ, ის ფიქრობს თუ არა თქვენზე, ან საერთოდ რას ფიქრობს, ან საერთოდ იფიქრებს თუ არა ოდესმე. და ელოდებით ამას, აი დღეს ელოდებით, როცა ეს ყველაფერი გაიშიფრება. მეორე. ქალის გრძნობა მამაკაცის მიმართ არის აქეთ. ანუ თქვენ თუ ქალბატონი ბრძანდებით ახლა თქვენთვის. ქალის გრძნობა, თქვენი გრძნობა მამაკაცის მიმართ. თქვენი გრძნობა არის ასეთი. ელოდებით თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებისგან რაღაც დიდ ბედნიერებას. მოლოდინის რეჟიმი გაქვთ. თითქოს ქვეცნობიერად გრძნობთ, რომ რაღაცა დიდი ბედნიერება იმალება ამ თქვენს პარტნიორში. რაღაცა იმალება. პროგნოზის სახით რაღაც აი ისეთი ქვეცნობიერად გეუბნებათ.
ეს ინტუიცია თუ შინაგანი ხმა, რაღაცა გარნახობთ, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი პარტნიორი, რომ ამ პარტნიორს შეუძლია თქვენთვის ბედნიერების მოტანა ცხოვრების მანძილზე. ანუ ძვირფასია, გესმით, აი ეს თქვენი არჩეული არის ძვირფასი თქვენთვის. შემდეგ მესამე, მისი ქვეცნობიერი. ან ერთი წამით ეს ქალებისთვის გაჟღერდა და მამაკაცებისთვისაც, იგივე მამაკაცებისთვის იგივე პასუხია. თქვენი რჩეული არის თქვენთვის ძალიან ძვირფასი. და ეცით რა არის თქვენი გულის, შინაგანი გულის თქმა გეუბნებათ, რომ ეს თქვენი რჩეული თქვენთვის იქნება ბედნიერების მომტანი. მთელი ცხოვრების მანძილზე თქვენ ძალიან კარგად იგრძნობთ თავს მასთან ერთად. შემდეგ მესამე, მისი ქვეცნობიერი. რას კარნახობს მას? ამ ურთიერთობაში? რა პასუხი აქვს ტაროს? ტაროს აქვს ასეთი პასუხი. ცოტა არ იყოს არჩქარობს ეს ადამიანი. არჩქარობს იმიტომ, რომ დარწმუნებულია თქვენს გრძნობებში. როიტყვიან თავი ქუთში აქვს რაღაცა ესე, დარწმუნებულია. და ცოტა, იცით რა, პატარა რჩევა აქვს თქვენთვის, რომ მთლიანად ნუ გაიშიფრებით და ნუ გაუფასიურებთ თქვენს გრძნობას მის თვალში. თუ გინდათ, რომ ეს პიროვნება შეინარჩუნოთ. ხო, ეს როგორც ქალბატონებისთვის, ისე მამაკაცებისთვის ვამბობ. ორივე სქესს ეხება ეს საკითხი, ეს თემა. შემდეგ მეოთხე. მისი ქვე, ხო, ესე იგი 1 2 3 3. არა, 1 წამით. აქ 1 წალი მაგლია. მეოთხე. ხო, მისი ქვეცნობიერი. ეს და კიდევ ერთი მაგლია. არა. აი ეს მეხუთე. მეხუთე, მოულოდნელი სიტუაცია, გაუთვალისწინებელი სიტუაცია. კი ბატონო, არის ასეთი სიტუაცია, შეიძლება იყოს, გამოჩნდეს ასეთი რამე. მესამე პირი ჩნდება ურთიერთობაში, რაც ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა მოიქცეთ აი ამ სიტუაციაში. ფაქტიურად შეიძლება სამკუთხედი წარმოიშვას, როგორც მამაკაცებისთვის, მამაკაცების მიმართ, ასევე ქალბატონების მიმართ ვიძახი ამას. ქალი ჩანს აქ უფრო მამაკაცის მხრიდან. ჩანს პარტნიორი ქალი. ასე რომ ქალბატონებო, თქვენ უფრო თქვენ ხართ საშიშროებაში, ვიდრე მამაკაცი. იმიტომ რომ თქვენი რჩეული, თქვენმა რჩეულმა შეიძლება გაიცნოს ვიღაცა ქალბატონი. ეს ძალიან ისე, ეს არის მეხუთე შეკითხვა, მოულოდნელი სიტუაცია, დიახ, გაუთვალისწინებელი სიტუაცია, წინ გაუთვლელი სიტუაცია, რასაც ვერ გათვლით. მაგრამ პრინციპში წყვილები ყოველთვის უნდა იყვნენ ამისთვის მზად, რომ შეიძლება წარმოიშვას რაღაც სამკუთხედი. მამაკაცის მხრიდან მოკლედ ჩანს ქალბატონი, როგორც მესამე პიროვნება. და თქვენ თუ ხართ, ეხლა ვისაც ვესაუბრებით, თქვენ თუ მამაკაცი ბრძანდებით, მაშინ შეიძლება თქვენს მხარეს გამოჩნდეს ვიღაც ქალბატონი. დაბა ვნახოთ, რამდენად გადაიხრებით თქვენ ან იმ ქალბატონის მამაკაცი, იმ ქალბატონის რჩეული მამაკაცი, აი ამ მესამე პიროვნების მიმართ. ნახოთ. თქვენ წარმოიდგინეთ, არსებობს შანსი, მამაკაცებო, თუ თქვენ მისმენთ, ეხლა შეიძლება გადაიხაროთ იმ ქალბატონის მხარეს, რომელიც შეიძლება გამოჩნდეს აი ამ ურთიერთობაში, თქვენ წარმოიდგინეთ. და ქალბატონებო, თქვენთვისაც ვამბობ, თქვენი რჩეული შეიძლება გადაიხაროს სხვა ქალბატონისკენ. მოდით ნახოთ, აბა რამდენად შეუშლის აი ეს, ვიღაც სხვა გაუთვალისწინებელი ქალბატონი ამ ურთიერთობას ხელს, რამდენად შეუშლის.
აქ ამოდის ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები ზოგჯერ საქმიანი ურთიერთობაც არის. შეიძლება ეს საქმესთან დაკავშირებული ურთიერთობა მოითხოვს, რომ თქვენ ვიღაცა ქალთან დაიჭიროთ რაღაცა საქმე, საქმიანი ურთიერთობა. არადა მთლად საქმიანიც არ ჩანს, იმიტომ რომ რაღაც ისეთი ნეგატიური ელფერი შემოაქვს, აი ამ მესამე პიროვნებას ამ ურთიერთობაში. ჩანხართ თქვენ, ჩანხართ ის ქალბატონი, ჩანს ის ქალბატონი და განცდები. კარგით, როგორ ხედავს სამყარო ეხლა აი ამ ფონზე, აი ამ სამკუთხედს როგორ ხედავს სამყარო? ვიღაცა გადის ურთიერთობიდან. ნახოთ აბა, ვინ შეიძლება გავიდეს ამ ურთიერთობიდან? ის შემოსული ქალბატონი, თქვენ გადიხართ, თუ თქვენი პარტნიორი? მამაკაცის გასვლა ჩანს ურთიერთობიდან. ეხლა მე მაინტერესებს მოდით, რომ გავიგო ეს რომელ ქალს ეხება. ანუ მამაკაცის მხრიდან ჩანს უფრო ღალატი. მამაკაცის მხრიდან. თქვენ მამაკაცებო, თქვენთვის არის ეს. და ქალბატონებო, თქვენი პარტნიორებისთვის არის ეს გასვლა. მამაკაცი, აი ამ თამაშში როგორ იქცევა? დარჩება აი ამ ძველ ურთიერთობაში, თუ გადის სხვასთან ერთად? ნახოთ. მოდით ამოვარჩიოთ ჯერ მამაკაცი, ნახოთ რომელი ამოვარჩიოთ. აი დაუსვათ, აი ეს იყოს მამაკაცი, ხო? თქვენ მამაკაცებო, ანდა ქალებისთვის თქვენი პარტნიორია ეს. ესე იგი, ხომ ხდებით გასვლა, ტაროს გასვლა, რომელიც ორივე სქესის წარმომადგენლებისთვის არის, როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალბატონებისთვის. მამაკაცი რას იზავს ამ ურთიერთობაში? ნახოთ. რას იზავს მამაკაცი ამ ურთიერთობაში? ცდუნებას დაძლევს თუ არა? დარჩება თუ არა ძველ ურთიერთობაში? ნახოთ. მოდით ჯერ მამაკაცებისთვის ვიკითხოთ. თქვენ მამაკაცებო, თქვენთვის ჯერ ნახოთ, თქვენ დარჩებით თუ არა ძველ ურთიერთობაში, თუ მიატოვებთ და წახვალთ სხვა ქალთან? ნახოთ. რატომ ხართ მომართული ღალატისთვის? ნახეთ. ვერ გადაგიწყვეტიათ, ვერ გადაწყვიტათ. შეიძლება ეს ეხლა ვეხდებოდეს ეს პროცესი, ან შეიძლება მომავალში. ვერ გადაგიწყვეტიათ, ძველ ურთიერთობაში დარჩეთ თუ შეცვალოთ ეს ურთიერთობა და სხვასთან წახვიდეთ. რვიანის ხმლები ამოვიდა, დაკავშირებულია ემოციებთან. და საბოლოოდ ნახოთ აბა, რას გადაწყვეტთ. მამაკაცებისთვის არის ჯერ პასუხი. რას გადაწყვეტ? აი აქ ჩანს შეხვედრა ქალბატონთან. თქვენი ფიქრი ჩანს ისე, ვის ამოვიდა, როგორც დაიწყო ეს გაშლა? თქვენი ფიქრი, თქვენი მოლოდინი რას ფიქრობს? რა იქნება, როგორ იქნება? ეს შეიძლება იყოს იმ მესამე პიროვნების მიმართ და შეიძლება იყოს ქალბატონის მიმართაც. აი ეს, იმიტომ რომ ეს მამაკაცი არის გაურკვევლობაში, ამოვიდა აქ სასწორი.
გაურკვევლობაშია. ეს ჩამოყალიბდება, ეს ურთიერთობა, ყველაფერს აქვს ბოლო. ჩამოყალიბდება დრო, ყველაფერს დაალაგებს. მოდით ეხლა მოვლენებს არ გადავუსრებ, რამდენადაც ეს მაინც საჯარო გაშლა. ეხლა ვნახოთ ქალბატონისთვის. ქალბატონისთვის თქვენი მამაკაცი წავა თუ არა თქვენგან. იმიტომ რომ აქ გაშლის ბოლოს ჩამოყალიბდა სამკუთხედი. ქალბატონი გამოჩნდა სხვა. წავა თუ არა თქვენი პარტნიორი სხვა ქალთან, ნახოთ რა ჩანს. ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. ცხრიანის კვერთხები ნიშნავს, რომ თითქოს უნდა გასვლა, მაგრამ თავს არაძლებს უფლებას. აი შეხვედრა უნდა, სასიყვარულო შეხვედრა. ფორტუნა, ბედი. ფორტუნა და ბედი ამოვიდა აქ. ბედის ბორბალი. ეს გაშლაც მოითხოვს კიდევ განვრცობას, ინფორმაციის განვრცობას, იმისათვის რომ აქ დადგინდეს ვისან დარჩება თქვენთან თუ სხვა ქალთან წავა. მოდით ამაზე მე შევიკავებ თავს, იმიტომ რამდენთაც ეს არის საჯარო გაშლა და უბრალოდ აი ეს ფორმატი, აი ამ საჯარო გაშლის აი ეს ფორმატი არ მაძლევს ამის საშუალებას. კიდევ ბევრი ამოდის, კიდევ თხოულობს, იცით, აი ეს გაშლა კიდევ თხოულობს, თხოულობს რაღაც არკანების ამოღებას, რაც ალბათ შეიძლება ნახევარი საათიც გაგრძელდეს. და მაინც საერთოდ ეს უფრო საჯარო გაშლა და თუ თქვენ გაინტერესებთ აი ეს თემა, თუ როგორ განვითარდება, ვისაც აქვს აი ესეთი ანალოგიური ზუსტად ასეთი ისტორია თავის ცხოვრებაში, გავშალოთ პერსონალურად და ჩავეკითხოთ ეს პიროვნება ბოლო-ბოლო თქვენთან დარჩება თუ გავა და წავა სხვა ქალთან. აი ესე ჯობია. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ტაროს გაშლა, საჯაროდ გაიშალა თქვენთვის ტარო, ჯეინ ოსტინის ტარო და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, ტაროს გაშლა ერთად ყოფნის პერსპექტივაზე. იქნებით ერთად. ტარო გაიშალა როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. სინქრონულად ვსაუბრობდი როგორც მამაკაცებზე, ასევე ქალბატონებზე. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ მიღებულ ინფორმაციაში. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. და რა თქმა უნდა, ორმხრივი სიყვარული და ბედნიერება თქვენ. მომავალ შეხვედრამდე.